ვფიქრობ, რომ ევროპა არ დაუშვებს იმას, რომ დამარცხდეს. ეს არის ძალიან ტრადიციული ძლიერი საზოგადოება ევროპული. ევროპა აუცილებლად დადგება ფეხზე, გასწორდება წელში და მიმოიხედავს და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ როცა ის მის გვერდით მდგომ თანადგომ სახელმწიფოებს დაითვლის, მათ შორის ასევე ეგულებოდეს ევროპას საქართველო, რადგან საქართველო თავის მომავალს ხედავს ევროპულ სივრცეში და მინდა რომ ევროპა დარწმუნებული იყოს საქართველოს გულწრფელ განზრახვასა და სურვილებში, რომ მას მომავალში მიაჩნია, რომ მისი ადგილი არის ევროპაში. ძალიან რთული იქნება საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობა, იმიტომ რომ ეს არის მთლიანად ვალდებულებათა პაქტი, რომლითაც ესე იგი ზურგზე გვაქვს ეს ვალდებულებები, მაგრამ როცა ვაცნობიერებთ რა არის ჩვენთვის ალტერნატივა, ჩვენს წინაპრებსაც და დღევანდელ საქართველოს მოსახლეობასაც უღირს ამ რთული გზის გავლა, რომ სამომავლოდ გახდეს ამ ოჯახის წევრი.